მესალმები ჩვენ სტუმართან, მადლობა მომწანებისთვის, დიდი სინიკო. მადლობა მოწვევისთვის. მადლობა, მე მინდა მაყურებელს უთხრა, რომ მემზადება გამოფენისთვის, თუ რა ნამუშევრებს წარადგენს, ამაზე თავად გვესაუბრება და ნაწილი, რა თქმა უნდა, შუა დღეშიც გვაქვს წარმოდგენილი. Და უფრო მეტს უკვე მისი შემოქმედების მოყვარულები უფრო კარგად იცნობენ და ამ სიახლეებზეც გვესაუბრება, მოდის ტენდენციებზეც და კარგ რჩევასაც მოგცემს დარწმუნებული ვარ. მინდათ იმ პირველ რიგში როგორია მზადება გამოფენისთვის და მის ნამუშევრები, რომელიც უკვე წელს იქნება წარდგენილი დამთვალიერებლებისთვის. მე არ ვარ დიზაინერი, არ მაქვს ამაზე პრეტენზია, მაქვს სულ სხვა პროფესია, თუმცა ძალიან დიდი სიამოვნებით ვაკეთებ, ვარ თვითნასწავლი და ძალიან სიამოვნებს რასაც ვაკეთებ და ვაკეთებ იმას, რაც სიამოვნებს. რაც შეეხება ნამუშევრებს, ეს არის ნატურალური ტყავისგან ხელით შეკერილი. ყველაფერი ხელით არის გაკეთებული და შეგვიძლია თანდათან. ყველა ნივთი ხელით იხრიტება, ხელით მუშავდება და ხელით იკერება. არის ნატურალური ტყავისგან და ასევე ტყავის შემცველებისგან დამზადებული, არის საფულეები, საკრედიტო ბარათების ბუდეები, მამაკაცის საფულეები, ჩანთები, კოსმეტიკის ჩანთები, კლაჩები და ჩანთები, დიდი ზომის ჩანთები. დაახლოებით რამდენია? უკვე გამოფენისთვის და მე ჯერ კიდევ გაგვსტრო მე მგონი ხო, რომ კიდევ შეაფასოთ. მე დროს ნუიკითხავთ, იმიტომ რომ ეს შეკვეთებზე ვერასოდეს სულ დავანონსებ ხოლმე, რომ აი ვემზადები გამოფენისთვის და შეკვეთებს აღარ ვიღებ და ნუ მაინც ყოველთვის გამოჩნდება ხოლმე ვიღაც ანახლობელი, ანახლობლის ახლობელი ან ძალიან ახლობელი, რომ აი იქნება ერთი, ძალიან მჭირდება, რამე გამორჩეული და იქნებ ჩემთვის და დავი გადავერთვები ხოლმე ამ შეკვეთაზე. მე ხელი მეშლება გამოფენაში და ერთხელ მომიწია გადადება გამოფენის. მაგრამ მაისის ბოლოს გეგმავ პერსონალურ გამოფენას, სადაც წარმოდგენილი იქნება ალბათ 100-მდე ნამუშევარი, იქნება ჩანთები, საფულეები, ვეცდები აქსესუარებსაც დავუთმო დრო წრილ-წრილ აქსესუარებს, თუმცა დრო აღარ მრჩება ხოლმე და უფრო მირჩევნია მასშტაბურ პროექტებზე ვიმუშაო. თინიკო, მე მინდა კითხვა აი თანამედროვე ტენდენციებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ადევნებ თვალყურს, თქვა რა სიახლეებია და ამ ყველაფერს უკვე ცდილობ ხოლმე, რომ შენი გადასახედიდან, რა თქმა უნდა, მასახო ხომ? საინტერესოა, თქვა, რა სიახლეები გვექნება წელს, როგორი ჩანთებია, როგორი კლაჩები თუნდაც მოდაში დაინტერესებულებისთვის. ფერები რომელიც უფრო ტენდენციურია? იცით, გაგეცინებათ, ალბათ ესეც ჩემი არაპროფესიონალიზმიდან გამომდინარეობს. ნაკლებად ატენებ. ნაკლებად ვადევნებ. კი არა, ვცდილობ, რომ აი არ მივალ, რომ მეუბნები ხოლმე ნახე, შეხედე. ეს იმიტომ რომ რაღაცას მაქვს, აი ეს ყოველთვის მეშინია, რომ რაღაც უნებლიე გავლენა არ მოხდეს. იცით, ხა არსებობს, რა თქმა უნდა, ისეთი რაღაც, რომ მე აქ მომივიდა აზრად და ლიტერატურაში წარსებობს ესეთი რაღაც და ვიღაცას თქვათ 900 იქით მოუვიდა აზრად და ერთად გამოუშვით და ვიღაცამ თქვას რომ ან ის მომემს გავსა ან მე მიმემს გავსა და ეს ძალიან მაფორია ქებს ესე თქვათ, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ჩემი ყველა ნამუშევარი, ვიცავ ვეფერები და ძალიან ხშირად მოვიკითხავ ხოლმე პატრონებთან როგორ ხმარობენ და რამე პრობლემა ხო არა აქვს, ხო არ დაზიან და რაღაცას უ გარანტია მაქვს ხოლმე, რომ აი ნებისმიერ დროს რაღაც რომ მოუვიდეს, რაღაცის შეცვლა მოგინდეს დეტალი, მომიტანე და შევცვალოთ. ანუ სულ ურთიერთობა მაქვს, ესე იგი როგორც სოციალური ყოველს მაინც თავისი გამორჩეული სტილი აქვს და ნამუშევრებს ყოველს ეთყობა. მე მაგალითად როდესაც შევხედავ ხოლმე, არა იმიტომ რომ თქვა სოციალურ ქსელში ხშირად ვადევნებ თვალყურს ნამუშევრებს, არამედ მეგრებები ხვდები რომ ეს არის თქვენი ნამუშევარი, ხო? მაგრამ თქვათ მინახავს მინაბაძები, სხვები როდესაც აკეთებენ დაახლოებით იგივე სტილს. აი რა შეგიძლია ამაზე გითხრათ? ხო, ეს ძალიან ძიმე თემაა, მაგრამ ხშირია ხოლმე გამეორებები. ძალიან და ყველა დიზაინერი, მოყვარული თუ პროფესიონალი ამას აპროტესტებს და შინაგანად მაინც აპროტესტებს. აქ პირველ რიგში მახსენდება ხოლმე ეს ფრაზა, აგული ნიჭიერია, მაგრამ ზარმაცია. ქართველი არის, ძალიან ნიჭიერები ვართ, მე შეიძლება მიკერძოებული ვარ, მაგრამ არ მეგულება ქართველი, რომელიც არ მღერის, რაღაცას არ აკეთებს ძალიან კარგად, ან კულინარიაშია ძალიან ისეთი აქტიური და გამოსდის რაღაც. ყოველას შეგვიძლია რაღაცა კარგად ვაკეთოთ. მით უმეტეს, თუ შენ ჩემს ნამუშევარს ამსგავსებ და ასე კარგად ამსგავსებ, შეგიძლია დადგე და უკეთესი იქნებ, უკეთესი გამოგივიდეს, როცა შენ თვითონ მოინდომებ და შენი გულის სამოძახილს გააკეთებ, ხო? თავად თუ გინახავს და თუ აი ახლა ხან იყო ზუსტად რამდენიმე კვირის ამბავია, გოგონამ შემიკვეთა ჩანთა, უცნობმა გოგონამ მითხრა, რომ ერთ-ერთი სუპერმარკეტების ქსელში მუშაობს მოლარეთ, ძალიან ისეთი ურთიერთობა დავამყარეთ უშუალო და ახლობლური Facebook-ის საშუალებით, სოციალური ქსელის საშუალებით. გვარიც არ ვიცი მისი, მაგრამ ეკა ერქვა.
და შემიკვეთა ჩანთა. Ну, ай максималურად ვეცადეთ. Ჯერ ისედაც ვცდილობ, რომ ძალიან დაბალი ფასი შევთავაზო მომხმარებელს. დიდ მადლობა. კი, რა თქმა უნდა, დიდ მადლობას უხდი ჩემს მომხმარებელს გულშემატკივრობისთვის და გვერდში დგომისთვის, აქვს ჩავაქსო. ძალიან აი საკუთარი შრომის, ესე იგი მიზერულამდე, მოგების მიზერულ დაყვანამდე, აი ყველანაირად ვცდილობ, რომ ძალიან დაბალი ფასი შევთავაზო. მომხმარებელს. აქნე გამომდინარე, თუ მეუბნება რომ აი ორ ნივთს შევიძენ და რაღაც უცდილობ ხოლმე, რომ მე თვითონ შეღავათი გაუკეთოთ, მე თვითონაც ვთავაზობ ხოლმე, სანამ თვითონ მეტყვის. ამ გოგონასაც ნუ ხარო გავიგე რომ მოლარე არის, რაღაცა მითხრა რომ თან სადღაც სწავლობს და უნდა განათლების გაგრძელება, რაღაც რატომღაც შევყევით ეს საუბარში. აი რაღაც სასაცილო ფასად შევუკეთ, თითქმის საფულეს ფასად შევპირდი ჩანთის შეკერვას და შევუკერე კიდევაც. ფოტოებიც მედო Facebook-სა და ეს ამბავიც დავწერე, ისე მეწყინა. Да, ну ამ გოგოს ისე გაეხარდა, რომ მითხრა, რომ ეს ამას ახლა შევიძენ და აუცილებლად კიდევ შეგეხმიანები, რომ კიდევ მინდა შევიძინო. ერთადერთი ნიუანსი, რაც გამიკვირდა ამ ამბავში, იყო, რომ არსად არ გაუკეთო ნემსიკლაპია, ძალიან გთხოვო. Да ეს არის ჩემი საფირმო ნიშანი. ყველაფერს ყველას აქვს ეს ნემსიკლაპია. გარედან, შიგნიდან, გარედან თუ არა აქვს, შიგნიდან აუცილებლად. სიმბოლურად მაისურითაც გამოწყობილი გვერდი. ეს ქსოვილი ჩემო მეგობარმა ჩამომიტანა, უცხოეთინა სპეციალურად ჩემთვის. ბრენდული ნიშანი, ნემსიკლაპია. კი, ბრენდული ნიშანი ძალიან მიყვარს. ეს მწერი და ყველა ჩემს ნამუშევარს აქვს და ძალიან მთხოვა ამ გოგონამ არ გამეკეთებინა. გაჩვენოთ ეს ნემსიკლაპიები. არ გამეკეთებინა, არსად, არც შიგნით, არც გარეთ. Ну, შეკვეთა, შეკვეთა, არ არაფერი არ მithkoms და დავუმზადე ეს ჩანთა. ძალიან მოეწონა, ჩაიბარა და რამდენიმე დღეში, არ ვიცი, ეს გოგო გამიქრა თვალთახედვის არიდან, ანუ მეგობრებში აღარ მყავდა და ვეცადე მომეძებნა მისი სახელით, იმიტომ რომ გვარი არც ვიცოდი. და უცებ ამომიგდო ECO აქსესორის თუ NECO აქსესორის, აღარ მახსოვს ზუსტად. მაინც თუ დამას ვიზავთ, რა ქვია. Ну, давай კონკრეტებად. ისეთი ნაწყენი დავრჩი, რომ არ მეგმესმის, რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც სახელი არ თქვათ, მაგრამ ფაქტი შეგვიძლია რა გავაკეთოთ. და სხვა ბრენდი ქონდა. ზე ედო გვერდი რომელიც რაღაც ლაიქებით იყო უკვე აღჭურვილი და მომზადებული ედო ეს ჩემი ჩანთა და ხატვის პროცესი ანუ ხელი ჩანდა და ზემოთ რაღაცა სახატავდა და ეწერა მისა რა ქვია მზადებაშია ჩემი ახალი ნამუშევარი მალე გაგაკვირვებთ მალე გაგაოცებთ რაღაც ისე მეწყინა ეს იყო რაღაცა არ ვიცი აი ესე როდის რამწყენია ვერც ვიხსენებ იმდენად მეწყინა მესმის, იმიტომ რომ თითოეულ ნამუშევარზე ვიცი როგორი დიდი რუდუნებით და დიდი სიყვარულით მუშაობთ. მე ესეთი ტყუილი, იმიტომ რომ დღე არ გადის რომ ვიღაცა ვთქვათ, არიან გოგოები, ვინც მინანქანზე მუშაობენ და მთავაზობენ რომ მოდი შენ ჩანთა დაამზადე, მე რაღაც აქსესუარს და ერთობლივი გავაკეთოთ. არიან ხეზე მომუშავე ბიჭები, რომლებიც სახელურებს მიპირდებიან რომ მოდი ერთობლივად გავაკეთოთ. ჯერ ეტყობა მე თვითონ არ ვარ მზად, ან მე თვითონ მომწონს მარტო ჭიდილი ამ ბიჭურსაც. აი თქვენ ჭიდილზე მინდა კითხოთ, ენიკომ არ არის მარტივი თქვათ ქალისთვის რომ ტყავზე იმუშაოს. რამდენად კომფორტულია მუშაობის პროცესი? მარტივი არ არის ნამდვილად, ეხლა თვითონ დამუშავება გწუწუნებდი, რომ სულ საღებავში მაქვს ხელები, სულ მოუწესრიგებელი მაქვს ხელები, იმიტომ რომ ფიზიკურად ვერც ვიშორებ, мама შემოდის და მეჩხუბება, რომ ნიღაბი გაიკეთე, გაანიავე, სულ წებოსუნი, სულ რაღაცა გამხსნელის, საშინელ სუნთან და ძალ ფიზიკურ ძალასთან მიწევს ესე. შეჭიდება. კი, ყოველდღიურადთან. კი, ყოველდღიურად, მაგრამ ნუ რაც არ უნდა საოცარი იყოს, ძალიან სასიამოვნოა ეს და ძალიან ხშირად ვიღლები, რა თქმა უნდა. მაგრამ სასიამოვნო დაღლა. თან ყავს როგორ არჩევ ხოლმე, თქვა ჩანთას უფრო მყარი ჭირდება შედარებით ხო? კი, რა თქმა უნდა, მოდელსაც გააჩნია ჩანთა, რომელიც აი ამ ჩანთას ფორმა უნდა ეჭიროს. შედარებით უფრო. რა თქმა უნდა, უფრო მყარი უნდა იყოს. საფულისთვის, მითუმეტეს მამაკაცის საფულისთვის უნდა იყოს ოდნა უფრო რბილი, რომ ჯიბეში ჩაიდეს და კომფორტული იყოს. ქალის საფულე შეიძლება უფრო მყარი. თქვა ყავის დამუშავება როგორ ხდება? ყავის დამუშავება გააჩნია რისთვის ვაპირებთ. არსებობს სპეციალური ცხიმი, რომელსაც უსვამ, რომელიც აქ არის იყიდება ჩამციყვის ცხიმიერ თუ რაღაც ცხოველის, რომელიც ესმევა და შემდეგ რბილდება, რაც არ უნდა ქვასავით ტყავი იყოს, ის შეიძლება შემდეგ ძალიან დამყოლი გახადო. მართალია ცოტა ფერს უცვლის, მაგრამ ნუ თუ გჭირდება, გააკეთებ ესეთ რაღაცას. Ну, საკმაოდ შრომატევადია და ალბათ დარწმუნებული ვარ, რომ თუნდაც ამ ჩანთის გაკეთებას რატომ დაჭირდებოდა?
ძალიან შორს არის და სხვადასხვა სტრუქტურა არის, მაგრამ ძალიან უხდება ერთმანეთს გაჩნია, როგორ შეხამებთ და როგორ შეუწყობთ ერთმანეთს. კეთილი, ჯინიკო, მე მინდა რომ წარმატება გისურვა, წაღან თქვი რომ თქვათ ეს არის ყველაფერი თვითნასწავლი, მაგრამ ალბათ მაინც ნამუშევრები წარმოაჩენს ხოლმე ადამიანს, თავის შემოქმედება წარმოაჩენს და შეიძლება ვიღაცამ თქვას რომ მე პროფესიონალი ვარ, მაგრამ თავის ნამუშევრები სხვა რაღაცას მეტყველებს ხო? ყველაზე მთავარი არის საქმე, რასაც ემსახურები, რაც გიყვარს და რაშიც ყველაფერს ძებდე. მე უკვე წარმოჩდება ხოლმე უფრო ფართო საზოგადოების წინაშე ღირსეულად. ყველაზე მთავარი კიდევ ის არის რომ ხარისხი ყოველთვის ფასობს და მე გისურვებ რომ ის ხარისხი რომელიც გაქვს ყოველთვის ქონოდეს. დიდი მადლობა. ალბათ იქნება გზაზე გულისკენებიც, მაგრამ ეს ვფიქრობ რომ უფრო აძლიერებს ადამიანს. ალბათ. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. თეოდორაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში, როგორც უკვე ვთქვით, გამოფენისთვის ემზადება მაისის თვეში უკვე პერსონალურ გამოფენას შემოგთავაზებს და თავისი ნამუშევრების ფართო არჩევანსაც გვაჩვენებს და გვექნება საშუალება ალბათ რომ შევიძინოთ კიდევაც დაინტერესებულებმა. გემშვიდობები, კეთილი სურვილები.